გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს თუ რაგან სწავლება search და find ფუნქციებს შორის. ჩვენ ორივე ფუნქციაზე გვაქვს ვიდეო ჩაწერილი და განხილულია ისინი ჩვენს ვიდეოებში, თუმცა მოდი ახლა ერთ კონკრეტულ ამოცანზე განვიხილოთ ორივე ფუნქცია და ვნახოთ მაგალითად გამოვიყენოთ ფორმულა პირველ რიგში find-ი და არგუმენტში მიუთითეთ რომ ვეძებთ aso d საქართველოს d aso და ვეძებთ აი ამ უჯრაში. თუ დააწობთ ოკეის, მაშინ დავინახავთ რომ მიიღეთ პირველი, ანუ რადგან d aso არის გვარდაცუყიშულში პირველი aso. ფორმულაში კი გამოვიყენოთ ფორმულა ტექსტი, რათა ვუყუროთ თვითონ ფორმულის სინტაქსს. როგორც ხედავთ, ასე გამოიყურება ფორმულა. იგივე ფუნქცია, იგივე ამოცანა ამოხსნათ ახლა search-ით და ვნახოთ რა შედეგზე გავალთ? როდესაც ვეძებთ ისევ ასო დს, რა თქმა უნდა, ქართულს, ვეძებთ კლავ იგივე უჯრაში და ამ შემთხვევაში უკვე შედეგი გვაქვს შესაბამისად კლავ 1. როგორც ხედავთ, განსხვავება find და search ფუნქციებს შორის ამ კონკრეტულ ამონათილში არაკვაკ. შემდეგ ეტაპზე კი გადავდივართ და ისევ ვეძებთ finds. აა და find-ის შემთხვევაში ჩვენ ვეუბნებით რომ მოძებნოს ასო კ да есть ассо моذبнос около кварши квиникадзе видите окей да выхედაут ром эс асо к ахлаут м6 э символ о формулус ввовцелэв выхედაут ром эс арис файнди к а4 ხოლო внахოთ функция серчи серчиш შემთხვევაში ბოდიში серчи саდაც аучил четвангаилте ისევ კლასოს და მას გავმოწებნით ისევ გვარკვენი კაცში. ასე შემთხვევაში მიიღეთ პასუხი, რომ გვაქვს ნომერი 1. შეგვიძლია დავასკვნათ, რომ აა ფაინდი მგზნობიარეა დიდ და პატარა ასოებთან, ხოლო სერჩი კი არ არის მგზნობიარე. რადგან მისთვის არ ქონდა მნიშვნელობა ასო კ თავში ექნებოდა большトゥ შუაში, პირველი კ რაც ექნებოდა იმას მოძებნი და ის ექნებოდა დიდი თუ პატარა, არც ამას მიაქცევდა ყურადღებას. ხოლო فاინდმა კი მიაქცია ყურადღება და ვხედავთ რომ პირველი დიდი კ უგულებელყო და გადავიდა მე-6 ეზე, სადაც მივიღეთ უკვე შესაბამისად შედეგათი 6. გადავდივართ შემდეგ ეტაპზე, რომდესაც საუბრობთ რომ فاინდი თუნდა ვიპოვოთ ვარსკვლავი, მაგალითად فاინდი და ვაუბნებთ გვიპოვოს ვარსკლავი ანუ ფიპკი იპოვოს ამ ტექსტში პასუხი გაxlabelთ 5 და როგორც ხედავთ find-მა ეს ყველაფერი მოძებნა და იპოვა. შემდეგი ეტაპი კი გაxlabelთ, როდესაც უკვე ბزانება ამ ის modit is находят ихла is the find-ი და find-ში ვუთხრათ რომ მოძებნოს მაგალითად ასეთ შემთხვევაში ი ნიშანი, I am konkretul text-ში შემდეგ მივწეთ. Okay, ხედავთ რომ მეათე სიმბოლოა. და რა მოხდებოდა იგივე ფუნქციებს, იგივე სიმბოლოებს თუ გამოვიყენებდით მაგალითად search-ში. Search-ში ვეუბნებით რომ მოძებნოს მაგალითად pipki და ეს მოძებნოს კონკრეტულად ამ ტექსტში. პასუხი არის 1, რაც საკმაოდ დამובნეველია. შემდეგ ჩამოვივარდ და ვეძებ ისევ search-ში, ნიშანს. კეთრუსნიშანის შემოთხვეში ჩამოვდივართ, ვეძებთ ოკეი და პასუხი კლავ ერთისტოლია და როგორც ხედავთ, search-ის დახმარებით კითხვის ნიშანი და ფიპკიvarphi-ს ვიპოვეთ. მაშინ როგორ უნდა მოვძებნოთ search ღილა ფუნქციის დახმარებით სწორედ ტექსტი arsabuli pipki და კითხვის ნიშანი და ის არაღიქواس Excel-მა, როგორც განუსაზღვრელი რაოდენობა სიმბოლოების ან კონკრეტული რაოდენობა სიმბოლოების, რაც people key set da qeitrus nishanis da syntax ori mishnalobebi gakhlavt svade svofe formulepsa tu filtrepshi. Am chemtkhveshi avirtchet magaltat is searchi da aghmovachent rom turme roditsats vezet. a pix da konkretulat pix symbolos da ada rogorc ganusazrvali raodenobis symbolos. mashin mestno da vamatot ist klakni linishani pirtsin mkhares davamatot shemdeg pipki da utkhlet rom oitsebnos aiak. в этом случае, ки немедленно выберет, что здесь есть М5 и в большую часть кан выхилот, то есть, сможете поцепить к и кхвиш нишан, в этом случае клав выгенете. клавнин символос вцерт кхвиш нишанс, chmodr квомоц ирчев текстис а ресте როგორც ხედავთ ეს არის მეათე სიმბოლო და მოდით კიდევ ერთი მაგალითი განვიხილოთ აი აქ და მოძებნოთ ტექსტების შემთხვევაში ამას დავარქვით a amv ამას დავშოთ cd უბრალოდ სახელები და ვნახოთ პირველი რიგში რა სიზამს მაგალითად find და ამ შემთხვევაში ჩვენ ვეუბნებით რომ მოძებნოს მაგალითად gwari რომელიც იწყება g ასოზე შემდეგ აქვს რაღაც 4 კონკრეტული რაღაც სიმბოლო და ამის შემდეგ ვეუბნებით რომ ეს არის დაუშვოთ ia-ზე დასრულებული მიუთითოთ უჯრა gwarების დაציრით ოკეის გავავრცელოთ ну როგორც ხედავთ მიიღეთ vælioები ფილტრებში დადების შემდეგაც შეგვიძლია შევამოწმოთ და ნახოთ რომ სულ ყველა vælioა модით ახლა ნახოთ იგივე ჩანაწერი amorphous-დან უკვე search-ით Chào zerot glaso შემდეგ 4 კითხვის ნიშანი შემდეგ ia და მიუთითოთ ეს უჯრა ეს დენტერი გავავრცელეთ და მოდით ნახოთ ამ შემთხვევაში რომ გარდა ველიუსი გვაქვს ertiani, რომელსაც მოკცა, ყველა ის gwari, რომელიც g-ზე იწება, შემდგომში აქვს 4 სიმბოლო და ამთავრდება ia-ზე. სწორედ ამ კომბინაციების დახმარებით შეიძლებათ კონკრეტულ ტექსტებში კონკრეტული ნაწილები, კონკრეტული სიგზით და კონკრეტული სიმბოლოებით იპოვოთ. გამოიყენეთ search ფუნქცია, კითხვის ნიშნისა და ფიფქის და დახმარებላት ამ პერიკით მათი დახმარებით იპოვეთ სხვადასხვა ნაწილებს ტექსტში. მადლობა ყურადღებისთვის. გამოიწერეთ ჩემი არხი, გამომყავთ Instagram-ზე და მოიწვიეთ Facebook-ის ჯგუფები. წარმატებ